ერთელი ომის შემდეგ ნაწყვეტი პოემიდან თორნიკე ერისთავი. გათავდა ომი, კიდეც დაღამდა ბნელმა მოფინა ის არემარე შეწპაყიჟინი და იმის ნაცვლად კუნესა მოისმა აქა იქ მწარე. ზოგი წყალს ნატრობს სიკვდილის წინეთ, ზოგი შველას და შემწეობასა, ზოგი ბეწყვედრი და ტანჯვით ამბობს რომ სიკვდილი სჯობს იმის ყოფასა. ისინი ვინც რომ ერწუთის წინეთ ხეცივით სისხლით ვერას ღებოდნენ, ახლა იმ კუნესას ყურს რომ მოგდებდნენ იმათი ცოდვით იდაგებოდნენ. უნდოდათ შველა, მაგრამ სიბნელით რომ ვერ ხედავდნენ იქ ვეღარაფერს. ერთად არეულ დარეულებში ვეღარ არჩენდნენ მოყვარესა და მტერს. ბრძანა თორნიკემ გაურჩეველად, ქართველი იყოს, გინდა სპარსელი, გინდა ბერძენი, გინდა სომეხი, სულ ერთნაირად მოჰკიდეთ ხელი. სიკვდილი ყველა სათანასწორებს, თვისიანს უცხოს მტერსა და მოყვარეს, ვეცადოთ ყველამთან დავაკლებთ, დაჭირებს მოვლას და კვრებს სამარეს. ნურვინ გაჰბედავს დატყვევებულებს, რომ მიაყენოს შეურაცხყოფა ქართველს სიკვდილი, ქართველს ბედი რომ სხვას დაუმონებს და სატანჯავად ისიც ეყოფა.